თუ მკითხავ, რომელი დესერტია ბედნიერება თეფშზე, გიპასუხებ, რომ ეს არის შუ. ხოლო თუ მკითხავ, სად შევიძენ ბედნიერებას ყველაზე ბიუჯეტურ ფასად ხარისხზე უარის თქმის გარეშე, მაშინ გეტყვი, რომ რა თქმა უნდა ორ ნაბიჯში. ბედნიერების შექმნას საკონდიტრო კრემის მოხარშვით დავიწყებ, რომ გაციება მოასწროს, სანამ ცომი გამოცხვება. კიდევ კარგი, ორ ნაბიჯში პრეზიდენტის კარაკზე აქცია დამხვდა, 400 გრამიანი შევიძინე, ნახევარს კრემში გამოვიყენებ, ნახევარს კი ცომში. ცხელ კრემს ვამატებ კარაქს, გადამაქვს ფართე ჭურჭელში, რომ ადვილად მოხდეს მისი გაციება და ვიწყებ ჩემი აზრით კონდიტერიაში ყველაზე მარტივად მოსამზადებელი ცომის მომზადებას. გამოყენებული ინგრედიენტების ზუსტ ოდენობას, რა თქმა უნდა, ნახავთ აღწერაში. შუებს ვაცხობ 160 გრადუსზე ღუმელის კარის გამოღების გარეშე. გამოყენების წინ კრემი კიდევ ერთხელ კარგად გავთქვიფე მიქსერით, რომ უფრო ჰაეროვანი გამხდარიყო. ამოვავსე ჩვენი ნაზი შუ, მოვაყარე შაქრის ფანტელი და ბედნიერება მაც არ დააყვავნა.